Anton Vacharadzes, საისტორიო ცენტრალური არქივის დირექტორს, ივერიის პირველ ნომერთან ერთად შემოაქვს ის დოკუმენტები, რომელთა გარეშეც რუსეთის იმპერიაში შეუძლებელი იყო გაზეთის გამოცემა. Ამ ნომერს წინ უძღოდა, რა თქმა უნდა, შეთანხმებები კავკასიის ცენზურის კომიტეტთან, ხოლო შემდეგ თავად ცენზურის კომიტეტმა უკვე მეფის ნაცვლის კანცელარიაში შეათანხმა ილია ჭავჭავაძის და სერგეი მესხის თხოვნა იმის თაობაზე, რომ მათ სურდათ ახალი საზოგადოებრივი პოლიტიკური გაზეთის ივერიას დაარსება და გამოცემა. ხმართაშორის 1 იანვრიდან ითხოვეს იმ წლის 67 წლის 1 იანვრიდან და ეს პროცესი ძალიან არ გაჭიანურებულა, სულ რაღაც ორ თვეში მათ უკვე მოახერხეს ის, რომ 1 ნომერი გამოეცათ. ივერიის 1 ნომერი ილია ჭავჭავაძის წინასიტყვაობით 1867 წლის 3 მარტს გამოვიდა. გაზეთის საცალო ფასი 15 კაპიკი იყო. 10 თვის გამოწერა კი 6 მანეთი ღირდა. ცენზურის კომიტეტსა და კავკასიის სამეფის ნაცვლოს რედაქციისათვის განსაზღვრული ჰქონდათ თემები, რომლებიდანაც გაზეთის თანამშრომლებს არ უნდა გადაეხვიათ. მართალია, თემები მრავალფეროვანი იყო, მაგრამ ცენზურა დეტალურადაც ხრეკდა სტატიების შინაარსაც. რა თქმა უნდა, რაც არ აწყობდათ, ლიდნენ, რომ სახიფათო იყო ან შეიცავდა გარკვეულ წილად მთავრობის წინააღმდეგ მოწოდებას, შეფარულს თუ ღიას, სხვადასხვა ისეთ საკითხებზე, რომელიც იმ დროინდელ ხელისუფლებას ადგილობრივ მმართველობისთვის არ იყო მისაღები, ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ხაზავდნენ ავტორებს, ან არ უქვეყნებდნენ, ან ავალებდნენ გადაკეთებას. თუმცა ილია ჭავჭავაძე და ივერიის თანამშრომლები მაინც ახერხებდნენ ცენზურის გაცურებას. გაზეთის რედაქცია და სტამბა განთავსებული იყო ილიას სახლში, სადაც ახლა მწერლის ლიტერატურულ მემორიალური მუზეუმია გახსნილი. აქვე იმართებოდა ცნობილი ხუთშაბათობები. ივერიის ისტორიაში საეტაპო მნიშვნელობისა იყო 1886 წლის 1 იანვარი, როცა დღის სინათლე იხილა ყოველდღიურად გადაკეთებული გაზეთის პირველმა ნომერმა. ახალი წელი ფენდება, თამადა არის რაფიელერის თავი და ასოთა მწყობებს სტამბიდან, ქვევიდან, სარდაფსართულიდან ამოაქვს ივერიის პირველი ნომერი და გაზეთი ჯერ კიდევ თბილია. თამადა თხოულობს, ილიას მიართმევენ გაზეთს, ილია გადასცემს თამადას, თამადა რაფიელერის თავი თხოულობს რაიმე თავს დიასახლის ოლღას, გამოაქვს ვერცხლის თასი, დებს ბარლიდან ჩამოტანილ წითელ ღვინოს ასხამენ და თითო ყლუპით საღმოს ყველა მონაწილე დააგემოვნებს. აი ამ თქვენ ახლა უკეთიცით სტამბიდან ახალ ამოსულ გაზეთს შრიფტს, რა ჩამოსცილდებოდა რა და აი ასე შესვეს მომავალი წელი სადღეგრძელო. ილია სამუშაო მაგიდაზე დღესაც აწყვია მისი რედაქტორობით გამოსული ივერიის ნომრები. აქვია უიშვიათესი სარეკლამო დანიშნულების საფერფლე. მასზე ჯერ კიდევ აღნიშნულია ნიკოლოზის ქუჩა 21, გაზეთის რედაქციის მისამართი. ესე იგი, როცა ილია ჭავჭავაძის სახლში მოთავსებული იყო ივერიის რედაქცია და სტამბა. საფერფლის დამამზადებელს არ დავიწყებიათ ივერიის რედაქციის ტელეფონის ნომერი 227. გაზეთის ხელის მომწერს ადულად შეეძლოთ ამ ტელეფონის საშუალებით დაკავშირდებოდნენ გაზეთ ივერიის რედაქციის ნებისმიერ თანამშრომელს. უკავშირდებოდნენ და აქტიურადაც კითხულობდნენ. ფილოლოგ ლევან გიგინეიშვილის თქმით, ივერიის აქტუალობას მისი შინაარსი და ენა განაპირობებდა. მოწოდებული იყო ეს გაზეთი, რომ ყოფილიყო რაღაც გამწდომი ყველა ქართველზე. ანუ ენაც კი ისეთი იყო, რომ მაგალითად ივანე კერესელიძის ცისკარში კიდევ წერდნენ რაღაცა ისეთი ლიტერატურული სტილით, რომელიც გაუგებარი იყო, დაუშვათ, შეიძლება უბრალო ხალხის ტვინი მოეტეხათ ამ ასეთ ტექსტებზე. და ივერიაში ახალი ენა შექმნეს თერგდალეულებმა, მისაწვდომი ყველაზე ახალი იდიომა ქართულის, რაც ლიტერატურული ენაზე ხდებოდა მუშაობა, რაც საშუალო ენა იქნებოდა, არც ვულგარული, რაც გამაერთიანებელი ყოფილიყო. ანუ
ეს ენაც უნდა ყოფილიყო რაც საშუალო ყველა ქართველისთვის. ყველა ქართველისთვის გამოსულ გაზეთს მიზანიც განსაკუთრებული ჰქონდა. რუსეთის იმპერია მაქსიმალურად ეწინააღმდეგებოდა ეროვნული თვითშეგნების გაღვივებას. ივერიაც იმიტომ დაერქვა გაზეთს, რომ საქართველოს ხსენება აკრძალული იყო. არადა ილია დარწმუნებული იყო, რომ ადრე თუ გვიან რუსეთის იმპერიაც დაიქცეოდა. ილიას თავისი დიდი პროგრამა ჰქონდა, ხომ? მაგრამ ის იყო ქართული პერიოდიკა, მაგალითად ივანე კერესელიძის ცისკარი, მაგრამ ის უფრო იყო რომ ქართველებს თავისი რაღაც კულტურული სახე შეენარჩუნებინათ რუსეთის იმპერიაში და ილიას ჰქონდა ახალი პროექტი ქართველი ერისთვის რომ მარტო კულტურული ერი კი არა რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში არა ერი რომელსაც თავისი საკუთარი პოლიტიკური პროგრამა აქვს ილია ფიქრობდა რომ იმპერიები იშლება უკვე ევროპაში ერი სახელმწიფოები წარმოიშვება და ის ფიქრობს რომ ქართული საქართველოს დადგება ერად სხვა ერთაშორის და მართლაც ასეთი დრო დადგა გასული საუკუნის 90-იან წლებში. სიმბოლურია, რომ საქართველოს გათავისუფლებაში თავისი წვლილი შეიტანა ილია ჭავჭავაძის საზოგადოების მიერ აღდგენილმა გაზეთმა ივერიამ, რომელიც 1989-97 წლებში გამოდიოდა. უბრალოდ გვინდოდა, რომ მსგავსი ფუნქცია შეგვესრულებია და იგივე პრინციპებისთვის გვემსახურა, თორე ილიას ივერია ეხებოდა აბსოლუტურად ყველა საქართველოსთვის საჭიროთო საკითხებს, არა მარტო საქართველოსთვის, სხვათაშორის საერთაშორისო საკითხებსაც, იმიტომ რომ ილია საერთაშორისო საკითხებითაც ძალიან დაინტერესებული იყო და ეხებოდა ქვეყნის განვითარების ფაქტურად ყველა სფეროს. ასევე ვთვლიდით ჩვენც, რომ ყველა სფეროს უნდა შევხებოდით, რაც მნიშვნელოვანი იყო როგორც უშუალოდ იმ დროს, როცა ჯერ კიდევ არსებობდა საბჭოთა იმპერია, არამედ ვთვლიდით, რომ ეს იყო მზადება საქართველოს დამოუკიდებლობისთვის.